Se hepatitis მკურნალობის შედეგები რა ეტაპზეა პროგრამა და რა შედეგები ამ კუთხით ჯანდაცვის სამინისტრომ სამდღიანი კონფერენცია გახსნა. Საერთაშორისო პარტნიორები ჯანდაცვის სამინისტროს კონსულტაციას გაუწევენ Se hepatitis გრძელვადიანი სტრატეგიის დანერგვის, პრევენციის და კონტროლის კუთხით. Ამჟამად მუშავდება Se hepatitis პროგრამის შემდეგი ეტაპი, რომელიც მოიცავს ელიმინაციის მისაღწევად საჭირო ამოცანებს და აქტივობებს. Განვიხილეთ პირველი ნაწილი იმ კვლევის, რომელიც ჩატარდა მთელი საქართველოს მასშტაბით და რომელიც სამწუხაროდ დაადასტურა, რომ ავადობა ძალიან მაღალი არის. აქ ესწრებიან ტექნიკური ექსპერტები, ეპიდემიოლოგები, რომლებიც დაგვიხმარებიან, რომ ამ მონაცემების დაზუსტებული ექსპერტიზა გავაკეთოთ. საქართველო არის ქვეყანა, სადაც ჩვენ ვცდილობთ ამ ძალზე საშიში დაავადების ელიმინაცია მოხდეს. შეუძლებელი იქნებოდა პროგრამის განხორციელება, თუ ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს მთავრობას შორის არ იქნებოდა თანამშრომლობა. Partnership then. And since that time, რაც ეს პროცესი დაიწყო 5000-ზე მეტი ადამიანი ჩაერთო ამ პროგრამაში. ახლა საქართველოს მთავრობა მუშაობს, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩართოს მომავალში. ამ ყველაფრის მთავარი მიზანი არის ის, რომ გამოვავლინოთ დაინფიცირებული პაციენტები და განკურნოთ ისინი. Georgia is now looking to see